El surat işlerinize ufuk etiliye dedem. Kutuna sermiş. Mıcı mıcı ara kaçıyor. Nazariye, şimdi bir iyilik artışka. Çin batın sula şebi. Rau? Ulva şebi. Atitliçe magiye, tamasuk iç magiye. Ну, если не мали каванах, да помазан, а речь везде тихо, я так. О, рогатиня. Рогатиня. А ну, уребись на мусия, да. А речь маги? Уй, мы, чем и сику дели. А ну, уребись на мусия. Да, мусия, а? Да, что ли, а? А речь кордовался. Ага, Şey, ata uça. Ne kadar mı gitti? Ne öyle? Ha, şey şema maçıyor, hiç ne gazi. Sakli bir restoran olur, avol gamı da. Hey, Aristo, Ömer Khan. Kam odit, garret, be bela mamtasız, be bela. Sen upalos ulisa mitsale ulisa monisa şenisa Nikela isi. Amin. Bigo Nikela. Ha? Eti Yeso Kriste zala mumçada vime mitsale buli gamasatılebina. Masin çembe zali arda gefta. Puli gök neboda puli tafsakrelat. Çeçmarit atma mamo. Amin itmandi. Çoğuzun. Sarıbet mamao. Gmertma mitvale buli gibraldos mamao. Kelehiz purmarili. Madlo beli var. Madlo beli var. Hey!
بس رو قدرو لو بده چون کتیل شبیلی از نوره ایمان زری خود یه دیتو خزاقی خومر گونی رو بیده شد رواگی قدری بد ودانا کتمه بیس موشه نبرد که اینسا قدری سی
არიქა მოვიდა ბატონო, მოვიდა. არის თუ ბატონო, თქვენი მაჭანგა. მოვიდა. აი, ე ბიჭო, მათხო, შენ არ მომიკ. მათხო, ეს სიგის გარეთხილო. მობძანდით, მობძანდით, არისტო. როგორ ძანდოდით, აცლა? მადლო, ჩამობძანდით. მეთოქი მომგვარ, ეს რა დაგევარსა, ბატონო, ფერზე. არაფერს, ნადირობის დროს დაცევე ფეთე. ვეცი მეცა და ცოტა გამკატრა. ძალიან გადარჩენილი ხართ, ბატონო. მომწანდით. უკაცრავა დაქვავე. ლადარია! ეგ, ლადარია! აი, ქაკამი ჩემ შემოსულა! აი, შე! ჰერე! დიდი, დიდი! აი, შემოვიდი! დიდი! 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 ამბაკა! მოიჭი ეს! ორი მუწრუკი სახში გიგდია და ღობას ვერ შეაკეთე! აი, გვიყო, თქვენმა კამერჩებმა! შენ ეს მითხარი, ჩემ ვაზროდი და მიბრუნე. რამცოდნია, ხაზახო შენი ვაზი! გავკეთე, მიზან და გადაგიხდი! რაც გაგაჩნია გირაოშიანა, აწი კიდე ვიღაგენდობა ვიძია. კაცი ამბობა სიცხელი. შენზე მუსიკი გიგებს, მაი დამოყვალები და... ლაგარია! დაიყო ბატონ. მოდია, სამბაკოს მიეხმარე, რაც არ უნდა იყოს მეზობელი, ანუ აცხენიებ. დავალი ბიჭო ლაგარია! ცხვირი მოუხოცხარი ხაძარი! დარდარი! აგერა, ნახე, გვარიშვილოვის რამო გახსენო, არა? ზიცებში, კაი, ათასი მანათი აქვს. რომ თქვას კაცმა სახი გადაიწუნება, მარა? არა, სახით სწორედ ვერ დამიწუნებ. ეს არის სულ, მარა მეჩინია უარი ათქ. აგერ წუხელის აზნაურებმა კინაღა მომტაფეს. რაო? ვაცი ტყვისო? ვიღაცა გლეხის გომბი ამუდა დამიწუნოს მე, აზნაური ასლან ქარბაქიძე? ასლან, რაღა დაგიმალო და შენი ძმა მიქელა ძალიან გიშლის ხელს ამსახეში. მაგის სინუგეშინია. ოდა, აბა შენიცი. მოიდა, მოიდა. წაირე, წაირე, აგერ არ ვარ. ახლა მე გზას გაუდგები და შენიც მიბრუნდები. ასე უპატივ შემულოთ. ლაზარია! ლაზარია! ყავდი გარდაცარა! ლაზარია! რადიო ხაზიჯა! არისტო, შეგაიგაცო, მოგეცადა, დროს გავატარებდი. ლაზარია! დაგალი ქათანი! რა იყო არისტო? არისტო, გაგიცით არამე? არ, არამე. დამძაეთ. არისტო, ცოტა ხანს მოგესადა, მომიუხენდი. მადლო, თქვენი ბადილის სეით ახამდება, რა? არისტო, მიდიხარ, რა თქვია? მობრძანდით, მობრძანდით, როგორ გიგითხოთ ბატონო? მადლობა, დაიჭირეთ.
მობრძანდით. როგორ შემოკადროთ არისტობატონო მარა? ვიქენი სიკეთე და ისეთი სარჯო გამომიძებნე, გამძეც იყოს და კაცეც შეეხედებოდე. მოგიგდე ჩემი თავი. მაგაზე გაწყენე და შეხედები ჯოდ რამიტომა. Ich frage ja. Moment ja. Wie wird die Chemie Chemie? Wie wird die Badana? Da ist los, Badana ist doch. Ich schätze. Wie wird die Badana? Erst ist wieder Badana ist doch. Da ja, bitte komm. Okay. Moment, stark. უბრალოდ ახლა მომდროგეთ. შევაიძრებ გაიგებოთ ამ საქმეში. არ შევაძაკალი. აშინდარა. აშინდარა. აგა თასვა. კაი ისაც გქონი. ბატონო მიქადა. თქვენი მაჭანკარი გიახლათ. ჰა? მათაც შემოუშვებ გლეხის გომბიო სახლში? ხომ არ გადაირიე? ხომ არ გადაირიე? შენ რაფერე და შენ მე აზნაურ მიქელა კალმახიძეს ამადან ამდი მამულის ერთადერთ პატრონს იახ ერთადერთ პატრონს როგორ ერთადერთ? ასლანი? ასლანი! ასლანი ბერატნიფის გრადის მონაზდეში. აჰა ბაიცი, დაგეთხრი? სხვა მაჭანკალს ნუ ერდობი და ამ საქმეს მე როგორ მე მოვაკვარახჭირებ, რომ მომიგდებ. დარდინო გაქვს. აბა, ნახვამდის. სალამ, იბრძანდები? დიახ. აჰ, უნდა წავიდე. ლაზარია, ლაზარია! ეგარი ქატანი! რა ვიხარჯებ? რა ვიხარჯებ? არა, საჭი. მაგირეს? კი მომახმარეთ. თუ არა და ესეც უნდა ვიცოდე. ამ ბატონო. ხო ხედავ ქასის. მათალე ქორდილი და იქით გასაცხებ ფულს. შეცხმე ჩემი პატიოსნება და ჩემი ულვაში. ულვაში. ულვაში შენთვის შეინახე. ჩემი ვალი ქედა მიხადე.
ბაზარია, ჭაჭა იქით გადაყარე იმ ყაძახის ეზოში. ჩვენ მამალმა არ შეჭამოს. რატომ მიქელა? მე თქვენ გემსახურებით. თქვენ კი სასთან მომუშაებთ. არ გეკატრებათ, ბატონო, მაგ. ხო და? ცოტა მაინც მოგეცათ, ჩემი ჯამაგერით. ბაზარია, ვიჯა. რამ გაგიტეხავ? 10 წელიწადია ითმენდა, ორ დღეს ვერ დამიწი. მასალი აგერ ქორწილი. ავიღებ, ვიგითებ და მოგცემ. 3000 მანეთი, კარგი ფულია, არა? ბატონო მიქელა, დაქორწილი, ბარიღამ და მეც გავიხარ. მაგი გათავებული საქმეა. რამ შეგეშინა, ბიჭო? უვასი ხომ არ აიყო, ბიჭო? ჩვენ თან დაგეკარგებ არა და. აა, კიდე ჩემი უვასი. ჩემი ნამუსი. შენ კარგად შეინახე. კი ბატონო, შევინახავ. Aslan, ha? ვინ მოგცა მაგ სურათი? მაქავს მე ვისთავ. ჩიტა გვიტა. შენი სანა ბოთეს. ვინ მიცემს ქალს? ეს ქალი ჩემია. უი მე დედა. ჭიჭილას ავის წაღადრობ თავს. ხადარია! ხადარია! მოგივიდა. ხო წავწნები ერთმანეთს. ეს კალი ჩემია. პირი არ და ძაუნები ვიცა ჩემია. რაცი შე? გამიშვი, ხმარი? გაეცე. ვიცაიდა თუ რა არის ეს? შეშინდი, გადახა! ხაზახი საგანმეცვის! ვინა? ეს რა მოხსლია?
ეს რა დაგვარტია? ვინდა ვიქცია ოჯახი, ვინ ამოგვაგდო? ვილიზამ დამას ჩამახიზების მეტი. ბიჭო, გამიტანა, დომენტია, მოდით, მოდით შეხედეთ, რა მოქსულია, რა დაგვარტია, რა რა დაგვაქციეს, ვაიმე, უი, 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 შეხედეთ, შეხედეთ. მამაგდეს კალმახიძეებმა. ხატმა უნდა გაგსაჯოს, ხატმა! წმინაო გიორგი, შენ ამოაგდე ძირბუდიანად. ასე დაუმხე სახკარი აცლანა და მიჩალა კალმახიძეებს. შემომიწირავს ეს მამალი. მიეცვი შეირგე მარა, ჩემი თხოვნაც შეიწყნარე. აბა, ვნახოთ, ვნახოთ, რა ბუნებაზე დააყენებს შენს ბატონებს წმინდა გიორგი. ვნახოთ, აბა, ვნახოთ. წმინდაო გიორგი, შენ ამოაგდე და აოხლი ამბაკო ქარხაშაძის ოჯახი. ჩვენ აფსენი წხევლა და ის დამხე. მამაო, დიდი ხატი გამოაცხენე. აეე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 
გამბაკო, შეიცოდე, სულ ხუთა იწყნეთ. ხა, ხა, ნუ დაგოპავთ, მერ, შეიბრალი. შემავათვალებულო, მე თუ მღუდავენ. გიორგის შენ დავიფარე ყოველგვარი განსაცდელისაგან. მოწყალები თაშენი თაშეივედრე მონანი შენი და დავიმკვიდრე სასუფეველი უკუნითი უკუნის სამბე. ამი ამ
გამიდა გოსაცო? ხო. თქვი რა იყო წეთება? ხო და ვაზარია. გლახათაა ჩვენი საქმე. მოჯანგლები არ ესვენებენ ბაბუაჩი. ვიღაც აზნაურებზე მოთხოვები. დედა, რა წყავს მისზე თავი? რა მიშველება აწია? ვიცი, ვიცი ვინც არია. აგერე, ჩემ ბატონები. აჩო! აჩო! მაგაზე მოთხოვებენ? მაგში საზნაურები, ტურები ვინ დააფრთხო? ტურები ვინ? მას თქვენ გინდათ წავიყვანოს? ვერ მოგარძი. ვერა. ბატონი ბრძანდები, ჰა? გასაღე შენად. იმ ყუდა ბზიკა აზნაურს ისეთი თავბრუ დავასხათ, რომ... გალი დალადანა ისინი მინადორა
Ne bani bode, sem sva sad gledo. Čveni turpa sapatar dulos. Oni zdavalebit, oga salmebit, en vinc ketili gulit amođakši pekišem odgit. Oh,
ჩვენ რა ჩვენი? ვინ ხარკათო ჩვენ, ვინ, ა? ბატონო მურზა. ესე იგი ჩვენ ექსეი. ბატონო მურზა. ანუ შეგაბარო და ძალს ხაია და შენ ვიკითხავ მაგას. აი პარტია ხედა. Не знает, как это? Да, Актинда, умзит хокали. А, Гитлер, Маграф, Томас Киара, Мале. Аристо, ну и смаку. Я рад, что ты сверму мать уебе. Бежала, бежала. Это пана Жордеви. Deva ser un momento. Rápido, te va un gato. ¡Jolga un hube, solo va! ¡Ayo, viera! ¡Ves, va a llegar! Aristo, batono, no te ha glito, chuarat. ¡Aga! ¡Jolga un hube, se se moque! ¡Dígito, se! ¡Ves, chuarat, se! და უკაცოსაც ხალბატონო მინადორა მეგობარ ვიცი გენეს ხარე ხო უარს ნუ ძაი მე მინადორა ფიქრაი პატრონო ძალიან ხო კარგი სინჯა აჟიელიელა ხალბატონო მინადორა ხალბატონო ხალბატონო აა დაგი მაგიდა აქე ბატონებო О, колбатоно Нино. Кимара, зитевши атасманец, маглеве? Раке катреба, мадзива. Амишлет! Ай! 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 Ай!
آره خانجی تو با ما آجام آجام بده میشی گولی چیزی نیست با بیا گاد خوگید خای آخر سر داری گره دادی سریو آره سیدم مکرد خلا بابا سکمارم گمت فالم گونیا تورم خط زگاده تمولی خوفیلا ابا سوزدم خوبون وارت دایی سر آجی شه بیغه شدید بابا قد الاس مگیتی اردوی چونه بدی تو بایسا بایسا بیغه قطع شه دایی خوبی یکی دن سری جولی هم وارد سری شما چنی بیغه ریغه شه شدی سخشی سخشی شدی رو دارم آقا میشه بیشتر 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 گویی داشته او به تو. آره پیریا. گونیا دبی ماما. وی تو مرغ مکت رادی شوس. ول داداش سوت خرف تو. وی نه اس. میکلا. میکلا. هی برام. چماد چماد.
მიქელას მეხიდა ეცა. განუსვენე შენ უფალო სულ სამიცვალებული სამონისა შენი სამიქელაისი და უმკვიდრე სასუფეველი უკუნითი უკუნისამდე. ამინ. და უმკვიდრე სასუფეველი უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ამინ. ვაი შენ დღეს უბედურ! რაცმა დაკარგე ვიჭო, ვაივე, ვაივე! რა მარულეშო, სად არის ჩემი საყვარელი ძმა, ვაი ძმაო! ვაი რა შეხადავ კარგე? ვაი ჩემი ბუხრის კუდი, არ დავიღუპეთ ორივე? ვაი რა გასი დავკარგეთ? აბა, აბა! ვაივე, ვაივე, ვაივე! არა, ნიშნობას ნუ გადავდეთ მაინც. არა ვინმე ხელიდან გამოგვაცლის მზითვიან თავს. მე ვილაპარაკოთ მაგაზე. ქვეყანა გვიყურებს ჩუმად, მაინც მითხარ. მეორე ჩექმა უნდა გავხადოთ. ტარს რატ უნდა მაინც? შენგი სასიძო ხარ. მართალია მარა. როგორ მოახერხოთ მაგ? მაგი მე მკითხე. Aslan batolo, atse bogzani. Akhoydes bawo chelo kargot ba. მიცვალებულს ბატონებო, ჩექმა უნდა გავხადო და ერთნაირები ჩააცვათ. მიქელ? ძმიდაო მიქელა, საიქიოდან დაბრუნება გინებები? სასტაულია, დასტაული! მართო შანშად მიწყალ! ძმიდაო მიქელა, მოგვითხე რამე საიქიოს ამბები? იახ, სამოთხე და დაბრუნდი! ნახე ყველაფერი. მთელი სამოთხე შემოვიარე. დაილოცა უფალო შენი სახე. სამოთხეში მოხვდი მამაცემთან. გაუგია თურმე რომ მივდიოდი და ჩემს შესახვედრებს ხილი გაუმართავს. სუფრის თამადამ წმინდა გიორგი ამბაკო ქარქაშაძის მამა ხბო გაქცია. ეს რა არის? შენის ნახე თვითონ ამბაკოს რა უკნა. ვინე? ამბაკო? დედაგაცო, სად გაგონილა წმინდა გიორგი მღატაკაზნა ურსხარი დაუჭიროს? ძმითაო მიქელა, რეგვენო დაიჩოქე? ძვირფასო მიქელა, მათ მოვაღმერთ რომ დაცოცხლდი. ძვირფასო მიქელა, მიდე რაფერით და წმინდა ნადა. აჩუნდით სოდვილნო! ჩვენი მიცვალებულების სულები თუ ნახე, როგორ არიან? ხომ არაფერი უჭით? ბევრი რამ გვაკლიაო. დამაბარეს, ცოტ-ცოტა ყველაფერი მოგვიტანეო. წმიდაო მიქელა. Thank you.
ბატონო მიქელა, მომეცი ჩემი ნამსახური, რასმერჩი. რეგვენო, სად გაგონილა წმინდას ფუსხოვდნენ? აიგონეთ აქედან, რა გინდა ჩემგან, რასმერჩი, აიგონეთ! გამოდი გამოდი. უწმინდური იყო და სულ მატყუებდა, წმინდანი გახდა და მაინც მატყუებს, წმინდანი კი არა მთხლეა, მაჯი, გამისვით! გამიშვით! ბიჭო, გაყაშაღდი თუ რავა შენი საქმე. სულ დაკარგე ნამუსი. ნამუსი. აჰა, თქვენი ნამუსი. მომეცი ჩემი ნამსახური. აჰა, გადეხი. დანარჩენი? ეგ ფული სულ საეკლესიოა და ვერ მოვაკლებ. გამისტორი ანგარიში. მე აზნაური მიქელა ქაიხოსროზე კალმახიძე, ჩემი სკეთილი გულით საჩუქრად ვაძლევ გლეხს ლაზარია კრავეიშვილს, ჩემი სახლისა და ადგილ მამულის ნახევარს. ნახევარს. ჩემი ქონების ნახევარს გაძლევ. მეტი რაღაცა. კარგი აბა. კარგი. ჩემო мама. თამახარე. იმუშაო ჩემს მიწაზე. Thank you.
დამკორტნე. დამკორტნე ჩემო მამალო. აწი უფრო ადრე დაიხი. თუ სიზმარში ვიყო, გამაღვიძე. Uy, ¿qué? ¿Qué? ¿La dani es final? ვიჯეს რადა ნახევარი სახლი და ეზო ახლა ჩემია მიქელა მიანდერდა უიმე დედა ალო მე შენი ჩვენე ფანდეს გოდრია Вот это то имение, которое нужно продать Старгу. Да, да, да. Гамарджоба, мама, гамарджоба. Начнем. Пожалуйста. Покойный дворянин Кутаиской губернии Шарапанского уезда Тверельского участка селения Зестафони Кайхосро Алмазханович Калмахидзе все свое недвижимое имущество заложил в дворянском семейном банке под суду 300 рублей. По решению Кутаиского окружного суда за невозмещение означенной суды все указанное выше имение с усадьбой, ныне принадлежащее дворянам Аслану и Микеле Калмахидзе, возмещение долга банку продается с публичных торгов. Тумас! Алко, но вас гайдет! Эс мамули, он гайдет от банки сванч! Ты, Тумас! Ისაცუნა ეს მამული ვიძია ხე გეისვა ჟიბეზე ხელი მამული მამული შეფასებულია 300 მანეთად აბა ვინ უმატებს 350 350 1 350 2 400 მანეთი 400 მანეთი 400 მანეთი 1 600 მანეთი 600 მანეთი ერთი, ექვსი მანეთი, 700 მანეთი ნახდი ფული, 700 მანეთი, ერთი, 700 მანეთი, ორი, ვინევად, 800 მანეთი. ოღა, ეს რა მიყო ბაცო? 800 მანეთი, ერთი, 800 მანეთი, ორი, 800 მანეთი. ჩანდება შე. 800 მანეთი, ერთი, 1000 მანეთი. აბატო ქარქაშაძე, არა ის არ დაუწყობს. რა ჩმა უნდა არ და 1000 მანეთი. 1000 მანეთი, 1 1000. ორი, გევიყიდეთ ბატონო, ვაზდაურობა, გევიყიდეთ. ეს რა და ეს რა და? ერთი ჯერ და იჭახე რა მე. ლეშე პატრას ვეძებ. 1000. Можно, можно. Сами. Адгил мабули, дарча, глэс, амбаго каркаша. Ноги вот там, ноги вот там, ноги вот там. А ты опурия, брата. А ты опурия, брата. А, брата. Рач, мы куда, тхаправи. Миди, грами, дара. Орги, орги. Восемьсот. Ниже, ниже, ба! Ты
тысяча, правильно. Получите выписку. Поздравляю. Если ты не купишь, Баграм, что еще когда купишь? Пристав. А, пристав. Авиаро, Баграм, авиаро, авиаро. Ага, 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 Давай, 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 Yerinden et su kuluz. Kız da var gömüne bir tabi zocaksı. Avuzluyum sen Sen matal ev marda güne kız. Hayt! Hayt! Dur içeri. Яке? Иртиц! Радрос хуйнис ма, гагоре. Аба дидам! Чебе лекиц? Саде! Эйш! Калмахи Дэвис, моча магирия гахлова, бата. А, рамбавия. Андерди мовитане, бата. Андерди. Андерди? Андерди мара гония кедам губес, бата. Заго? Расамбо. Диах, диах, ткэн тмогат уэс. Магат раваэндо бакати. Ткэн ра, бата. Мартлак джератру Микелат Миндания. Срувс, батоно, срувс. Гуделта накс, куди кудзе кадапскуни. Сопелихом сугапскунес. Гония нецке момат уэс мара. Амкага садзо уа, сад. А, бечети. Мойте ексени, Андерзи. Мы, Азнаури, Микела, Хайхосрозе, Кетилигулит, Вандерзе, Лес, Лазария, Кравей, Швил. Адам, Гуку, Адам! Хана! Да, сугат, солод, би! Агаргидер, агард, замерти! Агарц Минданис! Агарц! Агарц! Риствис, батон, рада кисевет, риствис! Риствис? Ай, риствис, риствис! Рао! Разгамо кака чабука! Кидем гинда, ту! Ай, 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 Ашет! Ашет!
სოფელი უნდა დავდო ჩვენ აქ არ გაგვეძლება ქალაქი თუ გინახავს რასაგუთ ნაზარია ქალაქში რა გვინდა დღეში გავიქცეთ არა ბედელა წავიდეთ ქალაქში ვეძიო ჩვენ ბედი შენთან ყველგან ბედნიერი ვიქნები